ვერმეტი არ კითხავ როდის ვერ მაჩვევ ლოდის შენთან ერთად მინდა დარჩემართო არა ფერსანდო და სვანაირა თათის დრო რაც არ მინდა არ მახსოვს არ გეთხვი რა მინდა ან რას დავიცე თავიდან ჩემი სურვილი ზაში აღიდა მინდა სიყვარულის ღამე მინდა დღეს მინდა რომ შენთან ერთად დაღამდეს მინდა მოდი ზუდი რომ დავდეს იქნება მე შეცე დამღამებია დამთენებია შენი სულ ყოველ შემთხვევაში